სამხრეთ აღმოსავლეთ აზიასა და ევროპას შორის ცენტრალური აზიის გავლით, ალტერნატიული მარშრუტები ეგრეთ წოდებული შუა დერეფნის ჩათვლით, კვლავი პყრობს პოლიტიკოსების ყურადღებას რეგიონში და მის გარშემო. Fitch Solutions-ის სტატიაში აღნიშნულია, რომ ალტერნატიულ სახმელეთო დერეფნებში ინვესტიციების ზრდის პოტენციალი კვლავ არსებობს. ალტერნატიული მარშრუტების გაჩენის პარალელურად გაჩნდა მოლოდინი, რომ საშუალოვადიან პერიოდში ინდოეთი შუა აღმოსავლეთი ევროპის კორიდორი, ასევე შუა აზიის გავლით მარშრუტები იმგვარად განვითარდება, რომ სუეცის არხის ტვირთების მნიშვნელოვანი ნაწილი მიიზიდოს, თუმცა ასევე ჩანს ინვესტიციების ზრდის პოტენციალიც. ორგანიზაცია Fitch Solutions მიუთითებს, რომ ყაზახეთმა მნიშვნელოვანი ყურადღება მიიპყრო, როგორც სტრატეგიულად მნიშვნელოვანმა ბაზარმა ალტერნატიული სავაჭრო მარშრუტისთვის. ორგანიზაცია მზარდი სავაჭრო ნაკადების ფონზე რეგიონული კოორდინაციის მნიშვნელობაზეც საუბრობს. პოტენციური ალტერნატიული სახმელეთო მარშრუტად ასევე განხილულია ინდოეთი შუა აღმოსავლეთი ევროპის დერეფანი. თუმცა ხაზგასმულია, რომ იმპულსის არსებობის მიუხედავად ამ მარშრუტის გამოყენება შესაძლებელი არაა ისრაელსა და საუდის არაბეთს შორის, ასევე არაბეთის გაერთიანებულ საამიროებსა და საუდის არაბეთს შორის არასაკმარისი სარკინიგზო ინფრასტრუქტურის გამო. ყაზახეთმა, საქართველომ და აზერბაიჯანმა შექმნეს ერთობლივი საწარმო Middle Corridor Multimodal, რომელიც კომპლექსურ მომსახურებასა და მიწოდების საიმედოვადებს მოიცავს. ის ჩინეთს, ევროპას, თურქეთსა და ცენტრალურ აზიას შორის ვაჭრობისთვის ტრანსკასპიურ საერთაშორისო სატრანსპორტო მარშრუტს აფართოვებს. ასეთ რეგიონულ კოორდინაციას დიდი მნიშვნელობა მიენიჭება სარკინიგზო და საავტომობილო გადაზიდვების ნებისმიერი მოცულობის უზრუნველყოფისთვის. Fitch Solutions-ის ანალიტიკოსები სწორედ ასეთ მარშრუტებში ხედავენ პოტენციალს გაზრდილი ინვესტიციებისთვის, რადგან პოლიტიკის შემქმნელებიც ცდილობენ გააძლიერონ სავაჭრო ინფრასტრუქტურა და ნაკადი გაზარდონ. სტატიაში აღნიშნულია, რომ თუ წითელ ზღვაში მდგრადი შეფერხება 2025 წლამდე გაგრძელდა, ეს ალტერნატიულ, მათ შორის კეთილი იმედის კონცხის სავაჭრო მარშრუტს და სხვადასხვა სახმელეთო დერეფანში ინვესტიციებს კიდევ უფრო წაახალისებს. ტრანსკასპიური საერთაშორისო სატრანსპორტო მარშრუტი 2014 წლიდან ფუნქციონირებს და ჩინეთის, ყაზახეთის, კასპიის ზღვის, აზერბაიჯანის, საქართველოს, შემდეგ კი თურქეთისა და ევროპის ქვეყნების ტერიტორიაზე გადის. 2023 წელს ამ მარშრუტით დაახლოებით 2.800.000 ტონა ტვირთი გადაიზიდა, რაც 2022 წელთან შედარებით 86%-ით მეტია. მიმდინარე წელს ტვირთის გადაზიდვის მოცულობა 4.000.000 ტონას გადააჭარბებს. ასევე წლის ბოლომდე შუა დერეფნის გასწვრივ 250-მდე საკონტეინერო მატარებლის გაგზავნა არის დაგეგმილი. ამასთან საკონტეინერო ბლოკის მატარებლებმა ივნისიდან ჩინეთის პორტებიდან ბაქოში გადაზიდვები დაიწყეს.